მოგესალმებით მეგობრებო, ამ ვიდეოში გაჩვენებ თუ რა შევიძინე 500 ლის ქოინად. ლის ქოინების გადამორიცხვა ბაიბიტიდან თვითონ კრიპტოკეთს და კრიპტოდრაგონის სათამაშო პლატფორმაზე. წინა ვიდეოში მაქვს ნაჩვენები, ვისაც გინდათ რომ ითამაშოთ, შეგიძლიათ ამ ვიდეოს უყუროთ და იმის მიხედვით გააკეთოთ ეს ოპერაციები. გაჩვენებთ მე მთავარ მენიუს. ეს არის ძირითადი პანელი, საიდანაც მართავთ ჩვენს ანგარიშს. აქ შეგვიძლია ვნახოთ membership-ები, აი მათი ღირებულება, ხელმისაწვდომი რამდენი არის და რა გვაქვს გააქტიურებული. რამოდენიმე დღის წინ შევიძინე gold membership-ი კრიპტოკეთსზე და silver membership-ი კრიპტოდრაგონზე. შესაბამისად გადავიხადე ერთზე 400 ლის ქოინი, gold-ზე კონკრეტულად და silver-ზე გადავიხადე 100 ლის ქოინი. ეხლა გაჩვენებ თუ როგორ ვიყიდე ეს ორი membership-ი და რა არის ამისთვის საჭირო. ვიდეოს უყურეთ ბოლომდე, რომ არ გამოგრჩეთ რაიმე დეტალი, რომ შეცდომები არ დაუშვათ შეძენის პროცესში. გადავალ ეხლა membership-ზე და ვნახოთ რა ღირს silver და gold membership-ები. gold membership-ი ღირს 400 ლის ქოინი, silver membership-ი ღირს 100 ლის ქოინი. ეხლა მე კიდე გადმოვრიცხავ 200 ლის ქოინს და ვიყიდი აი ამ gold membership-ს. გავაკეთებ იგივე ტრანზაქციებს. ეს არ ვიცოდი ვინაიდან ეხლა აპლიკაციაში მიჩვენებს რომ საერთოდ ყიდვა არ შემიძლია ფიზიკურად და ამოწურული არის, აი თქვენც ხედავთ რომ gold membership-ს ვერ ვიყიდი, მაგრამ როგორც ჩანს ლის ქოინებით შემიძლია ყიდვა. და იგივეს გავაკეთებ ეხლა მე. გავანაღდებ ამას. მისამართი უკვე დამახსოვრებულია და აღარ ჭირდება ზედმეტი წვალება. ყველას მოვნიშნავ და გადავრიცხავ. ოკეი, ვნახოთ ეხლა რამდენ ხანში გადაირიცხება ეს მთლიანი თანხა. მოთხოვნა დამუშავების პროცესია, აი საკმაოდ სწრაფი არის, მინდა გითხრათ. უკვე ერთი აპლიკაციიდან ბაიბიტი ჩავხურე, გადმოვედი Chrome-ში აი ამ ლის ქოინის აპში და უკვე ჩამორიცხული არის, დეპოზიტი გაკეთებულია. ეხლა სასწრაფოდ ვიყიდი მე აი ამ gold memberships 6 ცალი არის დარჩენილი და ჩვენ ავიღებთ, ან მომცემს ყოველ დღე რკინის და ოქროს ყუთის გახსნის საშუალებას და ვნახოთ რა ამოგვივა ამ ყუთებში. აქ ვინაიდან არის ორი თამაში, კრიპტოკეთს და კრიპტოდრაგონს, ჩვენ შეგვიძლია ამ 400 ლის ქოინით ვიყიდოთ მხოლოდ ერთი თამაშის membership-ი. თუ გვინდა ორივეზე უნდა გადავიხადოთ 400 ლის ქოინი. კრიპტოკეთს უფრო მომწონს ვიზუალურად, ამიტომ ამას ავირჩევ. 400 ლის ქოინად ვიყიდი ამის membership-ს და თუ არ ვცდები 100 ლის ქოინი დამჩა კიდევ და კრიპტოდრაგონში ვიყიდი აი 100 ლის ქოინით ამ silver memberships. გადავალ ეხლა გავხსნი კრიპტოკეთს, სადაც ვიყიდეთ gold membership-ი 400 ლის ქოინად. და ვნახოთ, აი კი ბატონო, შეცვლილი არის უკვე membership-ი, არა მაქვს სტანდარტული და გახსნილია. ანუ ზოგადად ეს რომ მეყიდა ბარათით, უნდა გადამეხადა 42 ევრომდე უნდა გადამეხადა. მე გადავიხადე 400 ლის ქოინი. ეგ როგორც ვიყიდეთ უკვე gold membership-ი, აქაც აისახა პროგრამაში, აპლიკაციაში. გადავიდეთ დავალებებზე და მომცა უკვე ერთი ყუთის გახსნის უფლება. გადავალ ეხლა მე მთავარ გვერდზე და გავხსნი აი ამ ოქროს ყუთს. ვნახოთ რას
მოკლედ მეგობრებო, ზუსტად შევიძინე რაც მინდოდა, გადავედი და ვიყიდე membership-ი. პირველი gold membership-ი შევიძინე CryptoKitty-ზე, აქ მიჩვენებს რომ 29 დღე მაქვს დარჩენილი და შევიძინე ასევე Crypto Dragons, აქ 28 დღე არის და ამას გავასწორებინებ support-ს. ნუ აქ შეცდომით შევიძინე membership-ზე, როცა დავაწექი აი ამ silver-ს, უნდა ამერჩია Crypto Dragons, აი აქ უნდა მომენიშნა, მაგრამ მივწერე support-ს 3 წუთში გამისწორეს ზუსტად. CryptoKitty-ზე გაჩვენეთ gold membership-ზე როგორ გავხსენი ის ყუთი. ეხლა შევალ Crypto Dragons-ზე, მას გავთიშავ და უნდა იყოს silver membership-ი უკვე გააქტიურებული. და გავხსნი უკვე აი რკინის კაფსულას. კი ბატონო, აი შეცვლილი არის უკვე და შემიძლია გავხსნა კაფსულა. ეს ჯერ ხის კაფსულა გვეკუთვნის, ვისაც ჩვეულებრივი membership-ი გვაქვს, ამას ემატება სტანდარტული membership-ი, რასაც ვიყიდით. და დღეში ვხსნით 2 კაფსულას. აქ მაქვს დავალება, პირველ რიგში რომ მივიღო ამ ყუთის გახსნის უფლება, უნდა შევასრულო დავალება. ავიღე. გადავალ ახლა ამ ყუთზე და გავხსნათ ეს კაფსულა. ნუ თამაშის ბალანსი გვაქვს 66.11 ჯამში. მოკლედ სულ ეს იყო ყოველდღიურად ახლა 30 დღის განმავლობაში გავხსნი აი ამ ყუთებს და მივიღებ კონკრეტული რაოდენობის ლის ქოინებს. ახლა მე მაქვს ხარჯი, ასე რომ ვთქვათ, 100 ლის ქოინი ერთზე, 400 მეორეზე. ჯამში გავხარჯე 500 ლის ქოინი და თვის ბოლოს დავიანგარიშებ ჯამურად რამდენი მექნება შემოსავალი. ანუ დამაპროფიტებს თუ არა. ამას უკვე ჩემს აქტივობას აქედან გამოვთვლი, შევალ game-ზე და აი აქ იწერება რამდენი მაქვს მიღებული ყოველდღიურად. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, არხის გამოწერაც არ დაგავიწყდეთ. აუცილებელი და საჭირო ლინკები არის ქვემოთ ვიდეოს აღწერაში და შეგიძლიათ გამოიყენოთ. ასევე ერთი თვის შემდეგ დავდებ ვიდეოს იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენი მექნება გამომუშავება gold და silver membership-ების მეშვეობით და შემდგომ გადავწყვეტ რომელი membership-ი ვიყიდო თავიდან, ვინაიდან ორივეს აქვს ერთთვიანი ვადა 30 დღე. მოკლედ ყველას წარმატებას გისურვებთ დროებით.